გიორგი ქობულიას გადაყენებაზეც ისაუბრა დღეს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ დაადასტურა, რომ ხედვებში და მიდგომებში აცდენა იყო. როგორც მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, აუცილებელია ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის მთავრობაში, ჰქონდეს ზუსტი აღქმა დღევანდელი სოციალური რეალობის. ბუნებრივია იყო აცდენა ხედვებში, მიდგომებში. ჩვენთვის აუცილებელია, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც არის მთავრობაში, მას ჰქონდეს ზუსტი აღქმა ჩვენი დღევანდელი სოციალური რეალობის. მასთან არა ერთხელ ჰქონდა საუბარი და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მისი პოზიციაც იყო, რომ ის გუნდში მუშაობას ვერ გააგრძელებდა.